რა შეიძლება თავად იმას, ვისთან ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს და საიდან შევავსებთ აი ამ მზარდ მოთხოვნილებას, ეს არა მხოლოდ ეკონომიკური თემა არის, თქო უნდა, ეს არის როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური თემა, იმიტომ რომ ენერგო, ასე ვთქვათ, ენერგო უსაფრთხოების საკითხებს უკავშირდება პირდაპირ. ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, ხელშეკრულება როდის სრულდება, როდის გაგრძელდება, რა ვადით გაგრძელდება, იმიტომ რომ ნახევარი ზამთარი უკვე გასულია და თუ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ დამატებით ჩვენ დამატებითი მოცულობების პრობლემა გვაქვს მხოლოდ ზამთარში, მაშინ და ვიცოდეთ რა პირობებით ხოლმე ფორმდება ხელშეკრულება, რა პერიოდზე ფორმდება და ასე შემდეგ. და როდესაც ჯერ კიდევ დღეს არის 15 იანვარი და ხელშეკრულება გაფორმებული არ არის, ამ ვადებზეც უნდა დაგველაპარაკოს აღმასრულებელი ხელისუფლება და ეს ყველაფერი უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ამიტომ ასე მარტივად მე ვფიქრობ ეს საკითხი არ არის. მინისტრმა განაცხადა, რომ უკვე ნაწილი 2016 წლის გაზის ჩვენ დახარჯული და მოხმარებული გვაქვს ჩვენს ქვეყანას. ესეც ძალიან საინტერესო განცხადება იყო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი უნდა დაალაგდეს და ძალიან გასაგები და მარტივი ენით უნდა იქნას ახსნილი და მეორე უნდა გადავწყვიტოთ, გვიღირს თუ არა ამ ტიპის ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა.